მანამ მერე ბიშულმაკი გურჯაანში სოფელი ბაკურციხე მოინახულა. პრემიერმა გლეხებთან მომდევნო 4 წლის სამუქმედო გეგმასა და პრიორიტეტებზე ისაუბრა. მისი განცხადები დასაქმება ხელმისაწვდომი ჯანდაცვა და სოფლის მეურნეობის პრობლემების მოგვარება ქვეყნის მთავარი საზრუნავი იქნება. თუმცა ბაკურციხელების ყველაზე მწვავე პრობლემა დატბორილი სასოფლო სამეურნეო მიწებია. 30 წელზე მეტია, არც არეაბილიტაციო სამუშაოები არ ჩატარებულა, რის შედეგადაც 500 ჰექტარამდე სავარგულები მუდმივად იტბორება და მათი დამუშავება შეუძლებელი ხდება. პრემიერი ბაკურციხის მოსახლეობას არხის დაწმენდითი სამუშაოების 5 დღეში დაწყებას დაპირდა. მე რო დავდიოდი ხოლმე თქვა 2004-2005 წლებში. ხალხთან რაზე მელაპარაკებოდნენ ხოლმე, იცით? ზურხა მომპარეს. ხურდობაზე. ყველელი დაუჟელი დადის, მანქანა მომპარეს, ხულიგანი და ყაჩაღი გვაწუხებს. აი ხა მე მოვედი. და ამ ეხარი რომ გავარ და ერთი ესეთი შეკითხვა არ დაგესვიათ, ხო? ატამსაც აღარ იპარავა.